გასული კვირის განმავლობაში მინისტრთა კაბინეტის ხდომა არ გამართულა. იდეაში დიდი საჭიროებაც მთავრობის ხდომის გამართვისა არც იდგა, რადგან მთავარი საკითხი რისი გაჟღერებაც კობახიძის მინისტრთა კაბინეტს სურდა და ეს ანაკლიის პორტის მშენებლობის პროექტს უკავშირდება, ისედაც მოხდა. ვიცე-პრემიერმა და ეკონომიკის მინისტრმა მოსალოდნელად ჩინური კომპანია დაასახელა გამარჯვებულად, ვინც საქართველოს მთავრობასთან პარტნიორობაში ანაკლიას პორტს ააშენებს. გეგმა ყოველ შემთხვევაში ასეთია: ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის ინვესტორის საერთაშორისო კონკურსში გამარჯვებულად ჩინური კონსორციუმი China Communication Construction Company Limited, იგივე CCCC გამოვლინდება, რომელმაც სახელმწიფო საბოლოო საინვესტიციო წინადადებაც წარუდგინა. კომპანია ჩინეთის ერთ-ერთი უმსხვილესი სახელმწიფო კონგლომერატია. 2020 წელს შეერთებული შტატების კომერციის დეპარტამენტმა ეს კომპანიაც და მისი რამდენიმე შვილობილი სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ჩინეთის თავდაცვის ძალების სასარგებლოდ ხელოვნური კუნძულების მშენებლობის პროცესში ჩართულობის გამო სპეციალურ სიაში შეიყვანა და ამერიკულ კომპანიებს ნებართვის მოპოვების გარეშე მათთან გარიგებისა და ოპერაციებში შესვლა შეუზღუდა. მთავრობის ინფორმაციით, საქართველოს მთავრობას გულისხმობ, ეს პირობა არ წარმოადგენს აქტივების მაბლოკირებელ სანქციას, რომელიც კომპანიას საქართველოში პროექტების განხორციელებას შეუზღუდავდა. და მათივე წარმომადგენლების თქმით, ჩინური კომპანია CCCC და მის მიმართ არ იმოქმედებს არავითარი სანქცია, რაც კომპანიას ანაკლიის პორტის პროექტის მშენებლობას შეუზღუდავდა. რომ იცოდეთ, პორტის პირველი ფაზის საინვესტიციო მოცულობა $600 მილიონია. პროექტის პირველი ფაზის მიხედვით უნდა აშენდეს პორტი, რომლის გამტარიანობაც წლიურად 7 მილიონი ტონა ტვირთების და 600,000 კონტეინერის მომსახურება იქნება. არსებულ ვითარებაში და წილობრივ გადანაწილებაში, რომ მხოლოდ ჩინური კომპანია მიიღებდა მონაწილეობას, ეს ჯერ კიდევ შარშანდელი წლიდან იყო განჭრეტადი. აქ სხვა პრობლემაა, რომ პროექტი, რომელიც შეიძლებოდა და უნდა ყოფილიყო მულტინაციონალური მრავალფეროვანი ინვესტორებისგან, მათ შორის ჩინელებისგანაც დაკომპლექტებული, ამ ეტაპზე სრულად იცვლის ფორმატს. პორტს ავაშენებთ ჩვენ, საქართველოს გადასახადის განამხდელები. პოლიტიკური და ფინანსური ინტერესი იქნება საქართველოს მთავრობისა, რომელიც ამ პროექტის 51%-ს ფლობს და მათ კარგი, გამოცდილი, აპრობირებული, მათ შორის ფინანსური ურთიერთობები აქვთ ჩინურ კომპანიებთან, რიკოთის პროექტიდან გამომდინარე, რომლის ერთ-ერთი კონტრაქტორი სხვა შორის ასევე პირდაპირ ფიგურირებს ანაკლიის პროექტის სამშენებლო კონგლომერატში, მომავალ გამარჯვებულში. ასე რომ შანსი იმისა, რომ შავ ზღვაზე მიგვეღო კერძო და სახელმწიფო ინვესტიციით აშენებული ახალი საზღვაო პორტი მრავალფეროვანი და მულტინაციონალური ინტერესებით, ამ ეტაპზე ეს შანსი გაშვებულია. ისევე როგორც რამდენიმე თვეში მომსწრენი გავხდებით, თუ რა ვერდიქტს გამოიტანს რამდენიმე საარბიტრაჟო სასამართლო ანაკლიას პროექტის ყოფილ კონსორციუმთან მიმართებაში, რომელიც სახელმწიფოს შეუსრულებელი ვალდებულებების და პროექტის მიზანმიმართული ჩაშლის გამო რამდენიმე იურიდიულ არბიტრაჟში მსოფლიოს მასშტაბით უჩივის. ის რომ ჩინელები ყოფილიყვნენ პროექტის თანამონაწილეები, ამას სხვათაშორის ყოფილი კონსორციუმიც არაერთხელ აცხადებდა, თუმცა მივიღეთ ის რეალობა, რაც მივიღეთ. და ზაფხულში ანაკლია და მისი პორტის თემა არანაკლებ აქტუალური იქნება, როგორც სხვა ქართული ზაფხულისთვის დამახასიათებელი ცხელი საკითხები.